სამწლიანი ვინის ბრენდი მზადდება სამწლიანი დაძველების სპირტებისაგან. საერთოდ ცნობილია, რომ ვარსკვლავები ბოთლზე მიანიშნებენ სპირტის ასაკს, რა სპირტისაგანაც არის დამზადებული ეს პროდუქტი. ანუ შესაბამისად სამწლიანი სამვარსკვლავიანი ბრენდი დამზადებული არის სამწლიანი სპირტისაგან. Საინტერესო რა არის ახლა? ხშირად კითხულობენ, რატო სამწლიანი, რატომ არის ყველაზე ახალგაზრდა და რატო არ არის ორწლიანი ან ერთწლიანი ბრენდი. Საქმე იმაშია, რომ როდესაც საბრენდო სპირტი კასრში ძველდება, კასრიდან ძალიან აქტიურად იღებს ამ თრემლავ ნივთიერებებს. ოპტიმალური, ყველაზე ისეთი მინიმალური ვადა მაქსიმალური დარბილებისა საბრენდო სპირტისა იწრება 3 წელი. ანუ სამწლიანი სპირტი, ისგან დამზადებული ბრენდი, შედარებით მაინც სხვა უფრო ძველ ბრენდებთან შედარებით უფრო, რა თქმა უნდა, გამოირჩევა ახალი ბრენდისათვის, ახალგაზრდა ბრენდისათვის დამახასიათებელი ტონებით. ეხლა სამწლიან ბრენდზე არ არის, სამწლიან ბრენდს არ აქვს წაყენებული განსაკუთრებული მოთხოვნები. აქ ჯერ კიდევ არისმის მუხა ძალიან შორს სადაც. არისმის ჯერ, რა თქმა უნდა, არ არის ვანილის ტონები, არ არის შოკოლადის ტონები, რომ ამას ყველაფერს დრო უნდა. ამიტომ ახალგაზრდა სამწლიან ბრენდში ეს არ უნდა ველოდეთ მაინდამაინც ვანილის ტონებს, შოკოლადის ტონებს ან მუხის ტონებს. სამაგიეროდ ფერზე არის ძალიან ხალისიანი, ღია ოქროსფერი, სასიამოვნო კრიალა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარეგნულ სახეს. არომატი აქვს, აი მიუხედავად იმისა, რომ სამწლიანი დაძველებიც არის, უკვე არომატი მაინც სავსეა, მრავალმხრივია, განსაკუთრებით იგრძნობა რომ გამოხდილია ღვინისაგან, რომ ღვინის პროდუქტია. პირველ რიგში მოდის ღვინის, ყურძნის ტონები, შემდგომ ყვავილოვანი ტონები. კითხულობს, ჰაიდან უნდა იყოს ყვავილოვანი ტონი? აი ყვავილოვანი კი არ, ყველანაირ ტონს ქმნის სწორედ ის ლიგნინი, რომელსაც იღებს ექსტრაქციას უკეთებს და იღებს მერქნიდან საბრენდო სპირტი. გემოზე არის სასიამოვნო, აი ბოლოს რჩება ძალიან სასიამოვნო ეთეროვანი ზეთების სასიამოვნო გემო, მაგრამ ის პიკანტური სიმწკლარტე მაინც აქვს, მას აუცილებლად აი და ეს ბუნებრივია, იქნება კიდეც. სამაგიეროდ განსაკუთრებული თვისებები გააჩნია სამვარსკვლავიან ბრენდს. აი უფრო როგორ, აი ძალიან მისაღებია ესეთ აი პიკანტურ სიტუაციაში, ლამაზ სასიამოვნო ატმოსფეროში. აქვე მინდა ვთქვა, რომ ბრენდი არ არის სუფრის ასმელი, დიდი რაოდენობით მისი მიღება არ არის ასურველი და სწორედ აი ამ შემთხვევისათვის არის გადასარევი დიალოგისათვის, სასიამოვნო დიალოგისათვის, სასიამოვნო ატმოსფეროსათვის. ერთი პატარა ყლუპიც კი შეგიქმნით ძალიან სასიამოვნო განწყობას თქვენი მოსაუბრისადმი. ეს თვისება გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ ბრენდ, სწორედ აი ბრენდი აგით გამოირჩევა ყველა სხვა მაგარი სასმელებისაგან. მაინც რაც შეეხება სამვარსკვლავიან ბრენდს.